Uzneo narkomani. Ase uzoda politikuri koalitsia kartuli otsnobis tsevrma Ruba Sanitidzem sakartvelos prezidents. Sanitidze Mikhail Saakashvilis makhatas mtaze vizits ixsenebs da ambobs rom mashin prezidenti narkotikuli nivtierebis zemokmedebis tvesh iqo. Sanitidze atsxadebs rom kartulma sazrodobam archenebshi khmis mitsemis momentshi mstavsi partebi unda daixsenos da archevani ise gaaketos. Ამკადრების ნახვა ფოტოლამომ რჩეველს პოლიტიკური კოალიციის წევრმა გუბა სანიკიძე მურჩია. მახათას მთაზე მიმდინარე ეკლესიის მშენებლობაზე გადაღებულ ვიდეომასალას სანიკიძე მიხეილ სააკაშვილის არაფხიზელ მდგომარეობაში ყოფნის დამამტკიცებელ საბუთად მიიჩნევს. Politologi Nika Chitadze Sanikidzis განცხადებას ცილისწამებას უწოდებს და მიიჩნევს, რომ მისი პოლიტიკური წარსულის მქონე ადამიანს მორალური უფლება არ აქვს სახელმწიფოს მეთაური ამგვარი სიტყვებით მოიხსენიოს. თვითონ პრეზიდენტის გამოსვლა მახათის მთაზე მისი სიტყვა, ხო, ახლა მე მგონი თვითონ ჩვენთანგანმა მოისმინა და აქ არანაირი საფუძველი იმისა, რომ ვისაუბროთ იმაზე, რომ ის იყო ამ არაფხიზელ მდგომარეობაში, იქ ნარკოტიკული თუ ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ არ არსებობს. Ცილისწამების დეკრიმინალიზაციაზე საუბრობს იურისტი ზაქარია ქუცნაშვილი. ქართული ოცნების წევრი აცხადებს, რომ პრეზიდენტის ზნეობა სადაო საკითხია. Ამ განცხადებაში დანაშაულის დაბრალებაზე არ არის საუბარი, აქ უფრო მორალურ შეფასებაზეა საუბარი. აქედან გამომდინარე ამ ტიპის განცხადებას სისხლის სამართლებრივი სახით რეაგირება შეუძლებელი რომ მოყვეს, მაქსიმუმ რაც შეუძლია გააკეთოს პრეზიდენტმა, ეს არის აღძრა სამოქალაქო სარჩელი. სამოქალაქო კოდექსის 18 მუხლის მიხედვით მორალური ზიანისათვის. იურისტი ფიქრობს, რომ პრეზიდენტისგან ეს ნაბიჯი ნაკლებად მოსალოდნელია.